რა ფერია აფხაზეთი ბატონო? ჩემთვის უფრო ზღვისფერი დომინირებს. ესე იგი, ფერადია საერთოდ. ბევრი ფერია, მაგრამ ზღვის ფერი დომინირებს და განსაკუთრებით თოვლი როდესაც მოდიოდა, დიდხანს არ ჩერდებოდა თოვლი, ორ-სამ დღეში მერე ძნებოდა ეგა. ხო და თოვლი რომ მე მინახავს, რომ დათოვლილი სოხუმი მახსოვს, ზღვა თეთრი ფერი, ლურჯი ფერი ზღვა და ვარდისფერი დაისი. დაისი და ეს იყო რაღაც აქვარელის ფერები ისე, აპოლინერს აქვს ლექსი ქალს უძღვნა მოდის ლამაზი ქალი და ის ქალიო საფრანგეთის დროშის ფერებს იმეორებდა, წითელი თუ ჩემი ქონდა, ლურჯი თვალები და თვითონ იყო თეთრიო. ხო და სოხუმსაც თავისი ასეთი თუ შეიძლება ვთქვათ, ქალური ფერები ქონდა და ყველა ნებისმიერი ზღვისპირა ქალაქი ცოტა ქალს გავს. ქალს გავს, ვიდრე რაღაც თავის სინაზით, ფერადოვნებით და მერე ომის შემდეგ მე რო ჩავედი დაახლოებით 10 წლის შემდეგ სოხუმში, იქ უკვე სოხუმი იყო ომში დაჭრილი მამაკაცის ტიპის ქალაქი იყო. მძიმე ქალაქი, ეს შეღებილი შენობები უკვე იყო გაცრეცილი და ფერი არ ქონდა, ისიც მინდოდა მეთქვა და ახლა ვიტყვი, რომ მე სოხუმის წვიმებში ვიზრდებოდი, რაღაც თბილი წვიმები იყო ძალიან და ეხლა სხვაგან რომ მოხვდებოდი, აი ეს მოსკოვი იყო თუ კიევი თუ ნებისმიერი სხვა ქალაქი, იქ გახვიდოდი წვიმაში და ვგრძნობდი რომ მე ვსველდები უბრალოდ. იქ ვიზრდებოდი, იქ ვსველდები და ასე რომ ფერი მაინც დომინირებდა მაინც ლურჯი ფერი. ხო, ეხლა ქალი და ზღვა რო ახსენე, ვისია ოღონდ არ მახსოვს რა, პატარა ლექსი გამახსენდა. მზემ დაიშალა თმები დაწნული, სხივებით სველი თმა შეიმშრალა, ზღვაში შევიდა თეთრი ქალწული, ზღვა შეიშალა. რა მაგარია. კარგია..